აქტივიზმის როლს და დანიშნულებას რაც შეეხება ავტორიტარიზმის შეკავების პროცესში მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თავად ავტორიტარიზმი არის მოცემულობა, როდესაც ჩვენ არ გვაქვს არც ერთი სახელმწიფო ინსტიტუტი, რომელმაც წესით ჩვენი უფლებები და ინტერესები უნდა დაიცვას სახელმწიფოში, შესაბამისად მოქალაქეებს, სამოქალაქო ჯგუფებს უწევთ მეტი პასუხისგებლობის აღება საკუთარ თავზე და სწორედ ამ პროცესში სხვადასხვა მეთოდის გამოყენებით, რაც არის როგორც წესი მშვიდობიანი, იქნება ეს დაუმორჩილებლობა, საპროტესტო აქცია თუ სხვა ტიპის კამპანიები, აძლევთ მათ საშუალებას დააბალანსონ ის ვაკუუმი, რაც შექმნილი არის ინსტიტუტების არარსებობით. ჩვენ თავი არ გვინდა რომ მოვიტყუოთ ჩვენ ქვეყანაში ეს რეალობა არის უკვე, ანუ უკვე შეგვიძლია თქვა, რომ ავტორიტარიზმის ხადი ნიშნებია. აქედან გამომდინარე ჩვენი მიზანი ამ შეხვედრების, რასაც ახლა ვაკეთებთ ბევრ ქალაქში, მათ შორის ბათუმშიც, იყო პირველ რიგში ის, რომ ჯერ მოვისმინოთ ადგილზე რა პრობლემებია, ადგილზე აქტივისტური ჯგუფები როგორ ხედავენ ამ პრობლემების მოგვარებას და მათ მივეხმაროთ ყველა იმ რესურსით, რაც ჩვენ გაგვაჩნია ფინანსურით, ადამიანურით და სხვა რესურსებით, რომ მათი ეს საქმიანობა იყოს უფრო მეტად ეფექტიანი, რაც საბოლოო ჯამში გვაძლევს საშუალებას, რომ ავტორიტარიზმი უფრო მეტად შევაკავოთ და უფრო მეტად მოვემზადოთ თუნდაც იმ საარჩევნო პროცესისთვის, რაც იქნება ძალიან მალე, ან სამომავლოდ შევეცადოთ, რომ ქვეყანა დავაბრუნოთ ისევ იმ რელსებზე, სადაც ადრე იყო თუნდაც დეფექტურ დემოკრატიაში, მაგრამ მაინც დემოკრატიულ პროცესში. ძალიან მნიშვნელოვანი არის არამხოლოდ ტერმინოლოგიური თვალსაზრისით, არამედ შინაარსობრივი კუთხით კარგად გვესმოდეს, რასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ თუ ჩვენ სწორად არ განსაზღვრეთ პრობლემა, შესაბამისი რეაგირება, სტრატეგია, ტაქტიკა იქნება ყოველთვის არასწორი, ხო? აი ძალიან ხშირად ადამიანები ამბობენ, რომ აი საქართველოში არის მაგალითად დიქტატურა და ეს არის აბსოლუტურად არასწორი, იმიტომ რომ დიქტატურისთვის, დიქტატურის მახასიათებლები ჩვენ ამ ქვეყანაში არ გვაქვს, მაგრამ აი რაც შეეხება ავტორიტარის, აქ ნამდვილად შეიმჩნევა ეს სიტუაცია, იმიტომ რომ არ არსებობს სახელმწიფოში არც ერთი ოფიციალური უწყება, რომელიც იმ კომპეტენციის ფარგლებში მოქმედებს, რაც მას ჩვენ მივანიჭეთ არჩევნების მეშვეობით, ხო? ამიტომ პირველი აუცილებელია პრობლემის სწორი იდენტიფიცირება, სწორი გამოკვეთა რა არის საყრდენი ბურჯები ავტორიტარიზმის და აი სწორედ ამ საყრდენ ბურჯებზე შემდგომ უკვე მუშაობა, რომ ეს საყრდენი ბურჯები მოარყიო და უშუალოდ ამ საყრდენ ბურჯებზე იქონდეს მეტი ინფორმაცია, რომ დაგეგმო შენი ყოველი აქტივობა. ასევე მნიშვნელოვანია რეალისტური მოლოდინები ქონდეთ აქტივისტებს, არ ქონდეთ რაღაც მაინდამაინც გლობალური, ესე რომ ვთქვათ, მიზნები და მოკლევადიანად, საშუალოვადიანად ან გრძელვადიანად ხედავდნენ მათი როლი რა არის თელ ამ პროცესში. არ შემოიფარგლონ მხოლოდ საპროტესტო აქციებით და ისეთი აქციებით, რომელსაც პრინციპში შედეგი არ მოყვება და მერე ყველა არის იმედგაცრუებული. რაც ეხება მაგალითებს, გვაქვს ჩვენ წარმატებული და წარუმატებელი მაგალითებიც, მაგრამ მნიშვნელოვანია სწორება ქონდეს წარმატებულ მაგალითზე. ესეთი მაგალითები ჩვენ სამეზობლოშიც გვაქვს, მეზობელ სომხეთშიც გვაქვს მაგალითად, უკრაინაშიც გვაქვს და ეს გამოცდილება არსებობს, თუმცა სხვადასხვა დროს და სხვადასხვა კონტექსტში ბუნებრივია აქტივისტებს უწევთ იმ რეალობაში მოქმედება, რაც არის, თუმცა მეთოდები, როგორც წესი, არის ხოლმე მსგავსი ან ერთი და იგივე, ანუ ფორმულა ყოველთვის არის მსგავსი და ეს ფორმულა მდგომარეობს იმაში, რომ შენ ზუსტად იცოდე რა მიზნისკენ მიდიხარ და როგორი ნაბიჯებით. ჩვენ აქტივისტებს რაც შეცდომა ყველაზე მეტად მოსდის, ეს არის უფრო მეტად ემოციურად მოქმედება, უფრო მეტად რეაქციულად ყოფნა და არა საკუთარი დღის წესრიგის განსაზღვრა, იმიტომ რომ რამე თუ მოხდება ქვეყანაში, მათ აქვს საპროტესტო რეაქცია, რომელიც არის დამუხტული ძალიან, მაგრამ ეს მუხტი მალევე ქრება და ყველა რჩება იმედგაცრუებული. ეს არის მათი, ჩემი აზრით, მთავარი შეცდომა. მათ არა აქვთ არანაირი, ესე რომ ვთქვათ, ორგანიზებული სახე, არა ორგანიზაციული, არამედ ორგანიზებული, არა აქვთ დანაწილებული, ესე რომ ვთქვათ, თავისი დავალებები და შიდა დისციპლინა არ არსებობს. ამიტომ ამ ყველაფრის ფონზე ჩვენ ვხედავთ ძალიან ბევრ წარუმატებელ, ესე რომ ვთქვათ, წამოწყებს მაშინ, როცა შესაძლებელია ამ ადამიანის ენერგიების და რაღაცა სოდნის გაერთიანებით პატარ-პატარა ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვებები ჰქონდეს. ნახო, ეს პროტესტი არის ძალიან საინტერესო ჩვენს ბოლო წლების აქტივისტურ გამოცდილებაში, იმიტომ რომ ჯერერთი ეს პროტესტი არის ლოკალური, ანუ ადამიანები ზუსტად იქა პროტესტებენ და იქ დგანან, სადაც თავარი მოვლენები ხდება. ერთი, მეორე, შეიმჩნევა ძალიან კარგი დისციპლინა თავად ამ ადამიანში და არის აბსოლუტურად მშვიდობიანი და ყველას აქვს თავისი განაწილებული როლი და იცის როგორ იმოქმედოს. ამასთანავე ამ პროტესტმა შეძლო, რომ სხვადასხვა შეხედულების თუ იდეოლოგიის თუ დამოკიდებულების ადამიანები გაერთიანებინა იმ პრობლემის ირგვლივ, რაც უკავშირდება სწორედ აი არანაირი
ყოველგვარი პროცედურის მოშლას, ხო? ანუ ადამიანები, რომლებიც ჰესებს ემხრობიან და სულაც არ მიაჩნიათ მაგალითად პრობლემას, რომ იქ ის ჰესი აშენდეს, ისინი უნდობლობას უცხადებენ თელან პროცესს და უერთდებიან პროტესტს. რატომ, ხო? იმიტომ რომ ეს თლიანად ნდობის და აღიარების პრობლემა არის, მათ შორის სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ. ადამიანებს აღარ სჯერათ, რომ ნებისმიერი წამოწყება ინიციატორ მითუმეტეს ასეთი გლობალური მასშტაბის, როგორიც არის დაუშვათ ჰესის შენებლობა, არ ჯერათ, რომ გაკეთება სწორად, იმიტომ რომ გამოსილება გვაჩვენებს, რომ ეს სწორად არ გაკეთებულა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ამიტომ ეს პროტესტი არის საგულისხმო ჩვენთვის, მათ შორის თუ როგორ ახერხებენ ეს ადამიანების აბსოლუტურად განსხვავებული ჯგუფების შემოკრებას და რჩებიან მაინც მშვიდობიან ჩარჩოში, რჩებიან ესე რომ ვთქვათ იმ მოცემულობაში, რომ მათ არ აქვს დაუშვათ ან ულტრამემარჯვენე, ან ულტრამემარცხენე რაღაც მოწოდებები, ხო? მათ იციან, რომ დაიცვან საკუთარი ადგილი. პრობლემა არის ხელშეკრულებაში, პრობლემა არის კორუფციულ გარიგებებში და ისინი ამას, ესე რომ ვთქვათ, მიზანმიმართა დისციპლინირებულად აპროტესტებენ. შეიძლება ნამახვა ხესი აღმოჩნდეს, ესე რომ ვთქვათ, სამაგალითო кейსი სამომავლოდ აქტივისტებისთვის, რომ სწორად განსაზღვრონ ის პრობლემა, რასაც ებრძვიან და ის ცირე გამარჯვება, მე რაც ამას აუცილებლად მოყვება, უკვე ძალიან იმედის მომცემი და გადამდები არის ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ამ პროტესტის შინაარსს იზიარებს. ბულვარი არის ის ადგილი ალბათ, სადაც ყველაზე მეტად მკაცრი უნდა იყოს ეს შეზღუდვები, ხო? თუმცა აქამდე არსებული პრაქტიკა, რაც ქონდა სამწუხაროდ, იყო მაშინაც, ესე რომ ვთქვათ, რაღაც ფრაგმენტული პროტესტი, თუმცა ამას, ესე რომ ვთქვათ, არ შეუკავებია არც წინა ხელისუფლების დროს, არც მოქმედი ხელისუფლების დროს ის გადაწყვეტილებები, რაც მიიღეს, ხო? ეხლა დღეის მოცემულობას რაც შეეხება, მე მგონია, რომ ნამახვა ხესის პროტესტის მსგავსად ამ პროტესტსაც ყავს ძალიან ბევრი გულშემატკივარი, მათ შორის ქალაქის მიღმა. თუმცა ნიშნელოვანი მაინც და ჩვენ ყოველშემთხვევაში ვეცდებით, რომ ეს მივიტანოთ ამ ადამიანებს და დავეხმაროთ ამ ადამიანებს, რომ ადგილზე იყოს რაღაც მყარი ბაზა, ესე რომ ვთქვათ, ადგილზე იყოს ის მყარი მოცემულობა, რომ ადამიანები მიზანმიმართულად აპროტესტებდნენ ყველა საშუალების გამოყენებით, არა მხოლოდ რაღაც შეკრებით და აქციით, რომელიც იმ დღეს ნიუსდება და მერე იშლება. მე მაგალითად, ეხა კარგი იყო, რომ მინისტრს მიმართეს, კარგია, რომ ჩაირთო სხვადასხვა ინსტრუმენტები, მიუხედავად ისა, რომ ინსტიტუტების იმედი არ გაქვს, შენ აჩვენებ ამით, რომ ყველაფერს ცდილობ, ხო, საბოლოო ჯამში. და მე მგონია, რომ სწორი სტრატეგიით, იმიტომ რომ საკითხი არის ძალიან სწორად დასმული, ამ პროტესტს ექნება იგივე, ესე რომ ვთქვათ, პოტენციალი, რომ შემოიკრიბოს ბევრი ადამიანი, სხვადასხვა ბევრი განსხვავებული მოსაზრების ადამიანი, იმიტომ რომ ბულვარი, როგორც სწორად ახსენე, არ არის მხოლოდ ბათუმელების, ესე რომ ვთქვათ, საერთო სივრცე და საერთო საკუთრება, ის კი ასოცირდება ნებისმიერი მოქალაქისთვის, როგორც დასასვენებელი ადგილი და არა მაინც და მაინც რაღაც დეველოპერული პროექტების განსახორციელებელი სივრცე.